მოდით აბა ძალიან მოგეწონათ. მე ვარ 38 წლის და კი და დღეს იქნება შემდეგი. მე ვარ 38 წლის და რას მივახციე? წავიდა. მე ვარ 38 წლის და დავამთავრე სკოლა 3 ოთხიანით. მე ვარ 38 წლის და მივიღე უმაღლესი განათლება. მე ვარ 38 წლის და მყავს არაჩვეულებრივი მეუღლე. მე ვარ 38 წლის და საბანკო სექტორში საკმაოდ წარმატებულად ვმუშაობდი იქამდე სანამ გავთხოვდი. მე ვარ 38 წლის და ისეთი ოჯახი მყავს ნამდვილად, რომელზეც მთელი ცხოვრება და მთელი ბავშვობა ვოცნებობდი. მე ვარ 38 წლის და მაქვს თავზე ჭერი, ვცხოვრობ მშვენიერ ლამაზ ქალაქში, ულამაზეს ქვეყანაში და ძალიან კმაყოფილი ვარ. მე ვარ 38 წლის და ყოველთვის მინდოდა რომ მქონოდა დიდი ოჯახი და ძალიან ბევრი ბავშვები. ჯერჯერობით ორი არაჩვეულებრივი, ლამაზი, ჭკვიანი და ნიჭიერი გოგო მყავს. მე ვარ 38 წლის და ვსუნთქავ, ვხედავ, ვოცნებობ, დავდივარ, ვიკვებები, მიყვარს, ვუყვარვარ. ძალიან, ძალიან მიყვარს ცხოვრება. ძალიან დიდი მადლობა ჩემს მშობლებს და ძალიან დიდი მადლობა ამ სამყაროს, რომ მომცა ის, რითითაც დღეს ძალიან მადლობელი ვარ. და რა თქმა უნდა, მე ვარ 38 წლის და მივახციე იმას, რომ მყავს დიდი ოჯახი YouTube-ზე, 28,000 გამომწერი და მყავს არანაკლებ ძალიან საყვარელი, მაგრამ არა იმხელა ოჯახი TikTok-ზე, 13,000 გამომწერი. ძალიან მიყვარხართ..